გონი გაწვიმდება. მოდი აქ შევიდეთ. ხო, შევიდეთ. უკაცრავად შემოვიჭერეთ ჩვენ გზააგვებნა დაგვიღამდა და ბოდიშს გიხდით, უდროება დაგირღვიეთ, თქვენ ალბათ ვინმეს ელოდებით. საკუთრებას. უკაცრავად ვერ გავიგე. დროს. თქვენა დროს იბარებთ, თუ მასთან მეგობრობთ. მას ვერ დაიბარებ, უმოქმედოა. რას ნიშნავს უმოქმედოა?
ორი წამის გასაყარზე საგნები იკარგებია. ჩვენ წვიმას დავემალეთ. შემთხვევით მოხვდით აქ. შემთხვევით. თქვენ სიკვდილის მარტოობას ნახავთ. სიცოცხლის მსავსად. საოცარი გამოთქმა სიკვდილის მარტოობა. მე მეშინია, თქვენ ვინ ახართ? მოქმედობაში შემდგარი მგზავრი. რას ნიშნავს ეს? იმაზე მეც ვიდრე ის თვითონ არის, რომ ორი განსხვავებული ერთი მთელია. არ ვიცი, ალბათ ეს ჩვენი სიზმარეა ცხადში. წვიმამ გადაიხო, გთხო, წავიდეთ, წამიყვანეთ. ეს შემოდგომის წვეთებია.
ვიცი რა მოხდა?